გამარჯობა. მე ნიკა ვარ ეგეთა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. როგორ შევარჩიოთ საწოვის წორად? პრემიუმი ავირჩიოთ თუ რეგულარი? ზოგადად მითი არ არის, რომ ავტომობილისთვის შერჩეული საწოვი დიდწილად განაპირობებს ძრავის მუშაობის რესურსს და გარბენის მანძილს. ზოგჯერ ან არასწორად ვასხამთ საწოვს, ან სულაც ყურადღებას არ ვაქცევთ და სხვადასხვას ვასხამთ. მარტივად დავსვათ საკითხი, რომელი ჯობია, პრემიუმი თუ რეგულარი? დასაწყისისთვის ამოთ საწოვს კარგ და ცუდ კატეგორიად მოდავყოთ. უბრალოდ ყოველი ავტომწარმოებელი კონკრეტულ ავტომობილზე თავად აწესებს შესაბამის საწოვის ნორმას. როგორც წესი, საწყისი ნედლეული ერთია, მხოლოდ გარკვეული დანამატების ხარჯზე მიიღება კონკრეტული ოქტანობის საწოვი. ოქტანი ბენზინში განსაზღვრავს დეტონაციის მიმართ მდგრადობას. მაგალითად, 95 ოქტანიანი პრემიუმია, 92-იანი რეგულარი. უფრო კარგად მიხვდების თუ ახსნით რა არის დეტონაცია. ეს არის ძრავის მუშა პროცესში წვის კამერაში მიმდინარე არათანაბარი წვა. წარმოიდგინეთ, სწორედ შერჩეული საწოვის შემთხვევაში ძრავში ჰაერისა და საწოვის ნაზავის აალებისას წარმოიქმნება ერთიანი დიდი ტალღა. ხოლო თუ ამას არასწორად შეარჩევთ, მაშინ ეს ერთიანი ტალღა აღარ წარმოიქმნება, იქმნება რამდენიმე პატარა კერა და ის ადგილი, სადაც ეს კერა ყველაზე ხშირად ხვდება, ის ადგილი ზიანდება და უარეს შემთხვევაში იხვრიტება კიდეც. მაგალითად, დავიღოთ ერთ-ერთი ძრავის გუში. ეს სწორედ იმ დეტონაციის შედეგია, რომელიც საბოლოოდ გასკდა. კიდევ გვაქვს მეორე ნიმუში, აი ეს, როგორც თქვი, შეიძლება გაიხვრიტოს და გაიხვრიტა კიდეც. ავტომობილების გარკვეულ ნაწილს თვითონაც უყენია დეტონაციის საწინააღმდეგო სენსორი, რომელიც მეტნაკლებად არეგულირებს აალების წინსრების კუთხეს, ეგრეთ წოდებულ აპერეჟენიეს, თუმცა მხოლოდ დაბალ და საშუალო ბრუნვებზე. მაგალითად, ზოგიერთ ამერიკული წარმოების ავტომობილში ანტიდეტონაციური ინდექსია 87, რომელიც ჩვენი სტანდარტებით შეესაბამება 92-ს, ანუ რეგულარს. 90, 91 კი 95-ს, ანუ პრემიუმს. რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანია სწორად შეარჩიოთ საწოვი. შეიძლება თქვენ იმ მომენტში ეკონომიას აკეთებთ, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში თქვენივე ავტომობილის ძრავს საფრთხე ექნება, როგორც უკვე გაჩვენით. ამიტომ ჯობს სწორად შეარჩიოთ საწოვი, ვიდრე დავუშვათ 2 წელიწადში ძრავი გამოსაცვლელი გაგიხდეთ. ეს ის ინფორმაცია იყო, რომელიც სწორი არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდოთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.